მოამბე 12-ზე და 15 საათზე. პატიმართა მიმართ დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობის ორგანიზება საქართველოს პროკურატურამ 3 პირი დააკავა. ხორავას ქუჩაზე მოხდარი არასრულწლოვნების მკვლელობის საქმე, მორიგი პროცესი საქალაქო სასამართლოში. სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღა, რა საკითხებზე მსჯელობენ სასამართლო ხელისუფლების და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლების სამუშაო შეხვედრას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის გათამაშებაში მეოთხედფინალური სტადია დასრულდა და ევროპის ყველაზე პრესტიჟული საკლუბო ტიტულისთვის ბრძოლას 4 გუნდი განაგრძობს. შვეიცარიელ ნიონში UEFA შტაბ-ბინაში ამ წუთებში ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალის კენჭისყრის პროცედურა იწყება, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. გამარჯობა, მოგესალმებით. იწყება ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალური ეტაპის კენჭისყრა. ძალიან საინტერესო, რა თქმა უნდა, მოუთმენლად ველოდებით თუ როგორ დაწყვილდებიან გუნდები, ბაიერნი, რომა, ლივერპული, რეალი, ეს 4 გუნდი ითამაშებს ნახევარფინალურ ეტაპზე და ვნახოთ თუ როგორი წყვილები იქნება. ძალიან მალე გაირკვევა ეს ყველაფერი. გია თვალობაშვილი და გიორგი ზურაბაშვილი ვიქნებით თქვენთან ერთად ამ კენჭისყრის დროს. მოგესალმებით, პედრო პინტუ ტრადიციული ცერემონია, პედრო პინტუ წარადგენს იმ პიროვნებებს, რომლებიც ჩაატარებენ წილისყრას და კულმინაციას უახლოვდება ბრძოლა იმ თასისთვის, რომელიც წარმოგიდგინა პედრო პინტუმ. მეოთხედფინალი ისეთი სცენარი ჰქონდა და ისეთი მატჩები იყო მეოთხედფინალურ ეტაპზე, რომ დარწმუნებული ვართ ნახევარფინალში როგორც არ უნდა დაწყვილდნენ გუნდები, გველოდება მართლაც დრამატული და ძალიან ლამაზი ორთაბრძოლები, ისევე როგორც იყო მეოთხედფინალის და ჩვენ მე მგონი ახლა გავხსენებენ სწორედ მეოთხედფინალურ სტადიაზე ჩატარებული მატჩების ჰაილაიტებს. ეს კი ხედები კიევისა, სადაც გაიმართება ფინალი ჩემპიონთა ლიგის წლევანდელი გათამაშების. მოდი ვნახოთ ეს ვიდეო და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. კიევის ოლიმპიისკიზე გაიმართება ფინალური მატჩი ფანტასტიკურ სტადიონზე აცხადებს პედრო პინტუ. იქნება მარტივი პროცედურა, მეგონი არხის ახსნა, მაგრამ მაინც გაგახსენებთ, რომ არანაირი განთესვა, რა თქმა უნდა, ისე როგორც მეოთხედფინალურ ეტაპზე, ნახევარფინალურ ეტაპზე არ იქნება. თანმიმდევრობით ამოიღებენ ბურთულებს, პირველი ორი ბურთულაში მოთავსებული გუნდები შეხვდებიან ერთ ნახევარფინალში ერთმანეთს და მესამე და მეოთხეში მეორე ნახევარფინალში. ვიტალი კლიჩკო გამოიძახა პინტუ. ხედავთ წარმომადგენლებს კიევის მერი თქვენს ეკრანებს. Ladies and gentlemen, როგორ გახარებული და კმაყოფილია ხედავთ ვიტალი კლიჩკო. As mayor, I am very excited for that 2018 Kyiv is European football capital. კიევი არის 2018 წლის ფეხბურთის დედაქალაქი, მე ძალიან გახარებული ვარ. ჩვენ ფინალს პირველად უმასპინძლებთ. Welcoming for this high profile sporting event is very important for us. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ დონის ღონისძიებას დავუმასპინძლებთ. Whose goal to transform Kyiv into the true sport city. ჩემი როგორც კიევის მერის მიზანი არის, რომ კიევი გადავაქციო და გავხადო სპორტულ და აქტიურ ქალაქად. Keeps looking forward to this year final. მოუთმენლად ველოდებით ამ წლის ფინალს. Football players as well as everyone visiting to watching the game. და მზადვართ, რომ თბილად უმასპინძლოთ როგორც ფეხბურთელებს, ისევე როგორც ყველა სტუმარს. Old history. ჩვენ ქალაქს აქვს ძველი ისტორია და თავისი განსაკუთრებული ვიბრაციები. All visitors will appreciate our famous country's sense of humor and
იმედია რომ ყველა სტუმარი დააფასებს ჩვენს კარგი ჰუმორის გრძნობას. Kyiv is dynamic contemporary European city. კიევი არის დინამიური თანამედროვე ევროპული ქალაქი. ბევრი ნიჭიერი ადამიანი ცხოვრობს და აქვს შესაძლებლობებიც აქვთ ამ ადამიანებს. Year round. Kyiv is beautiful city. მოკლედ კიევის ქებაშია კლიჩკო. Especially beautiful in May. და განსაკუთრებით ლამაზი ყოფილა მაისში კიევი. We'll enjoy the massive UEFA Champions League final yet and wonderful stay in our city. You are always welcome to Kyiv. Welcome to 2018 მაისის ბოლოს European Champions League finals. Welcome. Thank you very much. Stopili და ალბათ ასეთ იქნება, არ მგონია რამე შეცვლილიყო. ანდრეი შევჩენკო უკრაინული ფეხბურთის ლეგენდა ჩაატარებს ნახევარფინალის რისკს. ისე იყოს მეოთხე ფინალურ ეტაპზე იყო. დიახ, ის არის ელჩი ამ ფინალის of getting there. ახლა კი ვნახოთ კიდევ ერთი ვიდეო. კიევამდე ვნახეთ ძალიან საინტერესო მართლაც ნახევარფინალისტები არ ჩამოგითვლია ისე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ლივერპული რომა მადრიდის რეალი about that. So let's get on with business. Let's get to the draw itself. Welcome on stage UEFA's Deputy General Secretary Giorgio Marchetti. Giorgio Marchetti, ესეც უკვე ტრადიცია. Giorgio. რომელიც წაუძღება ამ წელიწადს შევჩენკოს დახმარებით. Welcome everyone to this semi-final draw. I'm sure that you are waiting for the outcome with as much anticipation. დიდი ხანია ალბათ ყველანი ელოდებით ამ მომენტს საუბრობს მარკეტი. We have witnessed some historic and unforgettable moments in the quarterfinals. თვალყურს ვადევნებთ ისტორიულ და დაუვიწყარ მომენტებს მეოთხედფინალებში. მართლაც ასე იყო, მე პირადად დიდი ხანია ასეთი დრამატული მეოთხედფინალური ეტაპი ჩემპიონთა ლიგის არ მახსოვს. საოცარი თამაშები ვნახეთ. არა და პირველი მატჩების შემდეგ ყველას გახსოვს. კი, თითქოს ყველაფერი გარკვეული იყო, მაგრამ ინტრიგა აღარ იყო და პირიქით მოხდა ყველაფერი. ველოდებოდით რომ იქნებოდა ესეთი მოსაწყენი სანახაობა, მაგრამ ყველაფერი პირიქით მოხდა და ყველა წყულში იყო ბრძოლა ბოლომდე. მიუხედავად დიდი ანგარიშების. ნუ რომაზე საუბრობს მარკეტი, რაღაც სასწაული მოახდინა მართლაც რომ მას შემდეგ რაც წააგო 4-1 გასვლაზე ბარსელონასთან სახლში ნამდვილი სასწაული გამოვაგდო სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი 3-0 მოიგო და კამბექი ასეთ კამბექი იშვიათია. ძალიან ახლოს იყო იუვენტუსიც ასეთ კამბექთან რაღაც წამები დააკლდათ რომ დამატებითი დროში გადაეყვანათ თამაში. რეალთან რეალს კი ისტორიული შანსი აქვს მართლა ზედიზედ მერვედ ხდება ეს გუნდი ნახევარფინალში. წარმოიდგინეთ როგორი სტაბილურობა არის ზედიზედ 8-ჯერ.
ნახევარფინალში გასვლა და ისტორიული შანსია სწორედ ახლა რეალზე გადავიდა მარკეტი. ხედავთ აქ უტრაგენიოს ლეგენდას, ასევე და რეალს აქვს შანსი რომ ზედიზედ მე-13 მოიგოს ჩემპიონთა ლიგა, რაც ასევე ისტორიული შედეგი ექნება. განსაკუთრებით გასვლაზე თამაში აღნიშნა მარკეტი. But also the fair play of the crowd in Turin paying its tribute to this fantastic gesture. და ასევე გამოყენეს მომენტი კი მაკრატელა, როდესაც გაიტანა ტურინში და ტაში დაუკრეს გულშემატკივრებმა, ეს მართლაც fair play-ის დამახასიათებელი მომენტი იყო. მართლაც კარგია ყოველთვის ესეთი რამ, როდესაც გულშემატკივრები ასე მეტოქე გულშემატკივრები ხო ფეხზე წარმოგიდგებიან ტაში დაუკრავენ იგივე მოხდა მადრიდში, როდესაც გააძევეს მოედნიდან ბუფონი, მაშინ რეალის გულშემატკივრები წამოვიდნენ უკვე ფეხზე ჯანლუიჯი ბუფონს და ისინი უკრავდნენ ტაშს. ეხა პროცედურას საგვიხსნის გამოიძახებს ანდრეი შევჩენკოს. But before he joins us on stage, let's not give us the pleasure of seeing him once again in action. გავიხსენოთ ანდრეი შევჩენკოს მომენტები მოხდა. მართლაც გენიალური თავდამსხმელი. 111 მატჩი უკრაინის ნაკრებში 48 გოლი. ჩელსიში რა თქმა უნდა ისევ აღარ გაიბწყინა შევჩენკო, მაგრამ აი კიევის დინამოსა და განსაკუთრებით მილანში, როდესაც თამაშობდა უდაოდ ერთ-ერთი საუკეთესო თავდამსხმელი იყო. სწორედ მილანთან ერთად მოიგო 2003 წელს მან ჩემპიონთა ლიგა, 100 მატჩი ჩაუტარებია ჩემპიონთა ლიგაზე ლეგენდას და უკრაინის პენალტი გადამწყვეტი გატანილი. კი. ანდრეი შევჩენკო. Hello Andrei, how are you? გამარჯობა ანდრეი, როგორ ხარ? It's always a pleasure to have you here on this stage. So what a round of matches this quarterfinals of Champions League. Incredible surprise. საოცარი თამაშები იყო. სიურპრიზების აღსავსე ფინალები. ძალიან კარგი საყურებელი იყო საუბრობ. გამახსენა თითქოს წინა წელი, როდესაც Paris Saint-Germain-თან Barcelona-მ შემოტრიალება შემოხდავდა. We have to give the credit to the team who've been believed in trying. და უნდა აუცილებლად აღნიშნო რომ პირველში უნდა გჯეროდეს რომ ამას შეძლებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Spain, England and Italy were seen out of the competition. This is also a surprise in a way. How do you explain it? I think when you try to ოთხი სხვა ქვეყნის წარმომადგენელი არის ხან ნახევარფინალში. ამას როგორ ახსოვს? პირველში შეხოვა, შესაძლოა ეს ოთხი ქვეყანა გავიდა. წარმოგიდგენს თითო გუნდი ყავს წარმოგიდგენელი ნახევარფინალში. Sometimes it's very difficult to hold all the situation and especially in the football when you in with this group of რთულია რომ ხა ესე გააკონტროლო სიტუაცია, რაღაც დაგეგმო. Anything can happen. ყველაფერი შეიძლება მოხდეს ფეხბურთში. რომ განსაკუთრებულად ხა ესე არ აღნიშნა ეს ფაქტი არ გამოყო შევჩენკომ. თავისი წესი დაალაგდა ასე ვთქვათ. All the fans are Barcelona-ს რომელიც უკვე დიდი ხანია ვეღარ გადის ნახევარფინალში. შეიძლება მე-13 ვერ გავიდა ნახევარფინალში ჩემპიონთა ლიგისა. შეიძლება ორი წარმომადგენელი ყოლოდა ესპანეთს. როგორც ხდებოდა ბოლო წლებში, როგორც ატლეტიკო ხდებოდა საუკეთესო ოთხეულში რეალთან ერთად. აი ეს ოთხი გუნდი რომელიც ფინალში ჩამოთვალეს უკვე ბაიერნი, ლივერპული. ახლა უნდა ვნახოთ უკვე წყვილები. ძალიან დიდი ხანი იწელება ხოლმე ეს თავიდან დასაწყისი შემზადება არა და ყველა მოუთმევათ ველოდებით წყვილებს. ეს უფრო გვაინტერესებს რა თქმა უნდა. აბა ვნახოთ პირველი გუნდი. მნიშვნელოვანი მომენტი. Bayern Munich. Bayern. So FC Bayern München, the 5-time winners of the UEFA Champions League, are the first team to play the first leg at home against. ნუ პირველ თამაშს სახში ჩაატარებს Bayern-ი, ეს მნიშვნელოვანი მომენტია და ვნახოთ ვის წინააღმდეგ.
ბაიერნი ისეთ თამაშად ჩვენებს, რომ ერთ-ერთი მთავარი ფავორიტია იმ ჩემპიონთა ლიგისა, აინკესის ხელში. Real Madrid. ბაიერნი რეალი, არის ნახევარფინალი მივიღეთ. ძალიან საინტერესო მართლა შარშალის თამაშეს მაგ მეოთხედფინალში 2-1, 4-2, ორივეჯერ მადრიდის რეალმა მოუგო შარშალი. მთლიანობაში კი 24 თამაში აქვს ამ გუნდებს ერთმანეთის წინააღმდეგ ჩატარებული. 11 ჯერ აქვს ბაიერნს მოგებული, 11 ჯერ აქვს რეალს და 2 ფრე. მაგრამ სრული თანაფარდობა. ბოლო 5 თამაში ჩემპიონთა ლიგაზე რეალს მოგებული აქვს ბაიერნის. ზედიზედ 5 მოგება აქვს. აქ ისიც მნიშვნელოვანია, რომ პირველ შეხვედრას საკუთარ მოედანზე ბაიერნი ჩაატარებს, ასე რომ გარკვეული უპირატესობა რეალს ამ თვალსაზრისით აქვს. თუ შეგვიძლია ვთქვათ, ორი მთავარი ფავორიტი მოდი დაეჯახა ერთმანეთს ერთ ნახევარფინალში და ლივერპული რომა, რომელსაც არ უწინასწარმეტყველებდნენ ნახევარფინალში ყოფნას, ისინი ამ ორი გუნდიდან ერთ-ერთი იქნება ფინალში. დიახ, ლივერპული რომა, ლივერპული პირველ შეხვედრას საკუთარ მოედანზე ჩაატარებს ენფილდზე. ამ ხრივ აქ უკვე რომა მოიპოვა უპირატესობა, რადგან განმეორებითი მატჩი, როდესაც ენფილდზეა სათამაშო, ეს ლივერპულისთვის ძალიან დიდი ძალაა, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ფაქტორია. ძალიან საინტერესო წყვილები მივიღეთ. რომა შედარებით სასურველი მეტოქა იყო დანარჩენი სამისთვის, მაგრამ ასევე გონა ალბათ ბარსელონასაც აქ უკვე ისეთი ეტაპია და ისეთი გუნდები არიან გასული, რომ მნიშვნელობა არ აქვს ვინ შეხვდებოდა, მაგრამ სუპერ წყვილი რეალი ბაიერნი, ლივერპული რომა ძალიან საინტერესო დაპირისპირება. ანუ ფინალში ამ ორიდან ლივერპული რომადან ერთ-ერთი იქნება. 24-25 აპრილს არის პირველი მატჩები და 1 და 2 მაისს განმეორებითი მატჩები ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალში. ვინ იქნება ნომინალური მასპინძელი ფინალში, აი ეს უნდა გაერკვეს ახლა. ნუ ამას ნაკლებად აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ ოპერაციული მომენტია. ფორმის არჩევაზეა ხოლმე აქ პროცესი. დიახ, მაშასე გარკვეულია ორივე წყვილი, ძალიან საინტერესო, რა თქმა უნდა, მოუთმენლად ველოდებით თამაშებს და ჩვენ უკვე სიტყვა შეგვიძლია გადავცეთ მოამბეს გადამწყვეტებით გიათო ალბეშვილი და გიორგი ზურაბიშვილი ვიყავით. თქვენთან ერთად ძალიან საინტერესო წვილები მივიღეთ. დროებით. ეს იყო პირდაპირ ჩართვა UEFA შტაბიდან, სადაც ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალის კენჭისყრის პროცედურა გაიმართა. ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას. საქართველოს პროკურატურამ 2012 წლამდე პერიოდში პატიმართა მიმართ დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობის ორგანიზების ბრალდებით 3 პირი დააკავა. როგორც პროკურატურაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადეს, დაკავებულები არიან საჯარო ახსოვლების დეპარტამენტის რუსთავის 6 დაწესებულების ყოფილი დირექტორის ყოფილი მოადგილე და სამართლებრივი რეჟიმის განყოფილების ყოფილი უფროსი. ნოდარ ჩაჩუა გაგვაცნობს თემის დეტალებს ახლა პირდაპირ ეთერში, ნოდარ გისმენთ. დიახ, მარიამ, სამივე დაკავებული ყოფილი მაღალჩინოსნის საქმესთან დაკავშირებით, აღკვეთის ღონისძიებასთან დაკავშირებით ამ წუთებში მსჯელობს თბილისის საქალაქო სასამართლო. სულ პროკურატურა ითხოვს აღნიშნული პირების პატიმრობას, ბუნებრივია, სულ ცოტა ხნის წინ კი მთავარ საგამოძიებო უწყებაში გაიმართა სპეციალური ბრიფინგი, სადაც 3 პირის დაკავებასთან, 3 ყოფილი მაღალჩინოსნის დაკავებასთან დაკავშირებით გააცნეს საზოგადოებას ინფორმაცია. დაკავებულია 2006 წელს რუსთავის მე-6 საპროფილის ხელმძღვანელი, ასევე მისი მოადგილე და სამართლებრივი განყოფილების უფროსიც. გამოძიების ფარგლებში კი გაირკვა, რომ აღნიშნულმა პირებმა შექმნეს სისტემა თავად ციხის შიგნით, რომელიც იყო არაკანონიერი და რომელიც მიზნად ისახავდა ადამიანების უსიტყვო მორჩილებას. როგორც მთავარ საგამოძიებო უწყებაში აცხადებენ, აღნიშნული პირები პატიმრებს სისტემატიურად აწამებდნენ და მათ არაადამიანურად epყრობოდნენ. 2006 წლის აგვისტო-სექტემბრის თვეში დაწესებულების დირექტორმა, მისმა მოადგილემ და სამართლებრივი რეჟიმის განყოფილების უფროსმა საპრობილის რეჟიმის დებულების სრული იგნორირებით შეიმუშავეს მსჯავრდებულებთან მოპყრობის საკუთარი წესები. მათი ორგანიზებით სამართლებრივი რეჟიმის განყოფილების თანამშრომლები მსჯავრდებულებს ეპყრობოდნენ დამამცირებლად და არაადამიანურად, აყენებდნენ ღირსებისა და პატივის შემლახავ მდგომარეობაში. ბრალდებულთა ორგანიზებით პატიმრებს ართმევდნენ კანონით მინიჭებული პირადი ჰიგიენის ნივთებს. საწოლისთვის გაკუთვნილ თეთრეულს იძულებით აშიშვლებდნენ და მათი ნების საწინააღმდეგოდ შიშველ მდგომარეობაში ამწყდებდნენ კარცერში, სადაც დაბალი ტემპერატურის მიუხედავად გაუსაძლის მდგომარეობაში ამყოფებდნენ მრავალი დღის განმავლობაში. აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება პროკურატურამ ჯერ კიდევ 2017 წლის დასაწყისში დაიწყო, მაშინ დააკავა სამართლებრივი განყოფილების 3 ყოფილი თანამშრომლები. აღნიშნულმა თანამშრომლებმა ითანამშრომლებს გამოძიებასთან და მიაწოდეს ინფორმაცია სწორედ მაღალჩინოსნებთან დაკავშირებით, თავად 3 ყოფილი თანამშრომლის საქმესთან დაკავშირებით
მის საპროცესო გარიგებასთან დაკავშირებით სასამართლო როგორც პროკურატურაში განაცხადეს ჯერჯერობით მსჯელობს, რაც შეეხება თავად დაკავებული ყოფილი მაღალჩინოსნების საქმესთან დაკავშირებით კი როგორც უკვე გითხარით, აღკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით სულ ცოტა ხანში იმსჯელებს თბილისის საქალაქო სასამართლო. მადლობთ ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის წამების საქმეზე მოსამართლემ შესაძლოა განაჩენი 16 აპრილს გამოაცხადოს საქმის განხილვა თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს დაცვის მხარის დასკვნითი სიტყვით გაგრძელდა. ბრალდებულების ადვოკატებმა განაცხადეს, რომ ბრალდება ეფუძნება მოწმების ირიბ და ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენებებს, რომელიც ვერ ადასტურებს ბაჩო ახალაიას ბრალდებებს და მის წინააღმდეგ პოლიტიკური დევნახვა ვრცელდება. თუმცა პროკურორის თქმით, საქმეში ყველა სახის მტკიცებულებაა წარმოდგენილი, რომელიც ყოფილი მაღალჩინოსნების დანაშაულს ადასტურებს. განჩენის გამოტანამდე 16 აპრილის ხდომაზე ბაჩანა ახალაია დასკვნითი სიტყვით გამოვა და შემდეგ მოსამართლე განჩენის გამოსატანად სათათბიროდ გავა. დეტალურად წარმოადგინე არსებობს ეპიზოდები, სადაც არათუ მტკიცებულებათა ერთობლიობა ერთი მტკიცებულებაც არ არის, რაც შეეხება ერთ ეპიზოდს და იმ ერთ პირდაპირ ჩვენებას უამრავი გარემოება, რომელიც ეს გამოირიცხება, რაც შეეხება იმ ფულის გაფლანგვას, ესეც სამართლებრივად კვალიფიკაციაც არასწორია და ამაზე მხოლოდ ერთი მტკიცებულება პირდაპირ ბრალდების ხარის მიერ წარმოდგენილი. ეს კი ყოველივე იმას ნიშნავს, რომ ჩვენი მოქმედი კანონმდებლობიდან გამომდინარე არათუ სასამართლოს რამე შეუძლია რომ გადაწყვეტოს, ანუ პირდაპირ ავალია რომ ასეთ შემთხვევაში მიიღოს გამომართლებელი განაჩენი. ჩვენ გვაქვს აშკარად ერთმანეთთან შეთანხმებული მტკიცებულებათა ერთობლიობა, რომელიც ადასტურებს ბაჩანა ახალაიასა და ნიკოლოზ ძიმცეიშვილის ბრალეულობას. ჩვენ სასამართლოს ხდომაზე დავკითხეთ დაზარალებულები, რომელთა წინააღმდეგაც უშუალოდ განხორციელდა წამების ფაქტები, რომლებიც ამხილეს ბაჩანა ახალაია მოცემული დანაშაულის ჩაადენაში. ყველა ეს მტკიცებულება ჩვენ გვიქმნის საფუძველს იმ დასკვნისთვის, რომ მოცემულ საქმეზე გამოტანილი იქნება გამომტყუნებელი განაჩენი. ხორავის ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე დღეს იმ არასრულწლოვნის დაკითხვას განაგრძობენ, რომელსაც ამავე საქმეზე დანაშაულის დაფარვას ედავებენ. სხდომა ამ წუთებში უნდა დაიწყოს. ამავე ბრალდები წინასწარ პატიმრობაშია მისი მამა. თევნა ხუბულავა განაცობს თემას პირდაპირ ეთერში. თევნა, გისმენთ. მარიამ, ეს მოზარდი პირველად სასამართლოში წარსდგა წინას ხდომაზე, როდესაც ის მას კითხავდა სახელმწიფო ბრალდება, თუმცა დროის უკმარისობის გამო დაცვის მხარემ მას კითხვები ვერ დაუსვა. ორივე მხარე თანხმდება, რომ ამ საქმეში, ორი არასრულწლოვნის მკვლელობის საქმეში ის არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოწმე, რომელიც უნდა ფლობდეს ყველაზე მნიშვნელოვან ინფორმაციას მომხდართან დაკავშირებით. ეს არის ის მოზარდი, რომელსაც მისმა დეიდაშვილმა 1 დეკემბერს დაურეკა და სთხოვა, რომ ის მისულიყო ხორავას ქუჩაზე, მაშინ როდესაც არასრულწლოვნებს შორის იყო მომხდარი კონფლიქტი. აქამდეც ვრცელდებოდა მედიაში ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა ამ მოზარდ ჩვენება მიეცა ზეწოლის საფუძვლად და წინას ხდომაზე, როგორც იცით, დაზარალებულად ცნობილმა ზაზა სარალიძემაც და ასევე დაცვის მხარემაც ჩვენთან საუბარში განმარტეს, რომ უშუალოდ სასამართლოში მაშინ, როდესაც პირველად მოვიდა ის ხდომაზე, მან ისაუბრა იმაზე, რომ ის ზეწოლის შედეგად აძლევდა ჩვენებას. ჩვენ მოამბეშიც გიჩვენეთ რამდენიმე თვის წინ ამ მოზარდის დაკითხვის ოქმი, ეს იყო ორი დაკითხვის ოქმი, ჯერ კიდევ გამოძიების ეტაპზე მიცემული, სადაც ერთი დღის ინტერვალით იყო ის დაკითხული და სხვადასხვა გარემოებებზე საუბრობდა მის ჩვენებაში. ასევე მხარეებმაც განმარტეს დღესაც ხდომის დაწყებამდე მათ ჩვენ გვითხრეს დაცვის მხარემ და ასევე დაზარალებულიც საუბრობს იმაზე, რომ წინას ხდომაზე ეს მოზარდი ურთიერთგამომრიცხავ გარემოებებზე საუბრობდა. სწორედ ამიტომ ადვოკატებს აქვთ შიში იმის, რომ ამ ორ დღეში არ მომხდარიყო ამ არასრულწლოვანზე ასევე რაიმე ტიპის ზეწოლა. ზეწოლასთან დაკავშირებით და შეცვლილ ჩვენებებზე ჩვენ დაუსვით ბუნებრივია შეკითხვების საქმის პროკურორს, რომელმაც ამაზე განმარტება არ გააკეთა. ეს მოწმე გახლავთ უშუალოდ ფაქტის მონაწილე პირი აღნიშნული ინციდენტის, არის უმნიშვნელოვანესი მოწმე და მისი ჩვენება ძალიან მნიშვნელოვანია მოცემულ საქმეზე. ადასტურებ ნამდვილად აღნიშნულმა მოწმემ რადიკალურად შეცვალა გამოძიებაში მოცემული ჩვენება და სასამართლოს მიაწოდა აბსოლუტურად სხვა ინფორმაცია. აღნიშნულმა მოწმემ განაცხადა სასამართლოზე, რომ მან გამოძიებას ჩვენება მისცა ზეწოლის ქვეშ. იმის გათვალისწინებით, რომ მოწმის ჩვენება არ არის დასრულებული, ამასთანავე ვაკონკრეტებ, რომ პირდაპირ წესით დაკითხვაც არ არის ჯერ დასრულებული. მოწმის ჩვენების ინფორმატიულობის თაობაზე, ზოგადი ინფორმატიულობის თაობაზეც კი ჩემგან მართებული არ იქნება მის ჩვენებაში ასახული გარემოებების შესახებ ვისაუბრო.
ის მოზარდი, რომელიც ახლა იმყოფება სასამართლოში და უნდა მისცეს ჩვენება 1 დეკემბერს მომხდარი მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით, მასაც დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებით ამავე საქმის ფარგლებში აქვს ბრალი წარდგენილი, მის მამასაც აქვს, როგორც იცით, ბრალი წარდგენილი, მისი მამა იმყოფება წინასწარ პატიმრობაში. ამ მოზარდზე კი ვრცელდება არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი და მასზე პროკურატურის მოთხოვნით გამოყენებული არის მშობლის ზედამხედველობა. მადლობთაონა, ეს თეონა ხუბულავა იყო. სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღასთან დაკავშირებით სამუშაო შეხვედრა მიმდინარეობს. შეხვედრა სასამართლო ხელისუფლებისა და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები ესწრებიან. თამარ ციკლაური განვსობს თემას. თამარ, კონკრეტულად რომელ საკითხებზე მსჯელობენ შეხვედრაზე? დისციპლინური სამართალწარმოება და საქმეთა გადატვირთულობა ეს არის ის ორი ძირითადი საკითხი, რაზეც სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღის ფარგლებში უკვე 3 საათზე მეტია მსჯელობენ დახურულ კარს მიღმა სამუშაო შეხვედრაზე. შეხვედრაზე იმყოფებიან როგორც სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები და შეხვედრას უძღვება პარლამენტის თავმჯდომარე. როგორც შეხვედრის დაწყებამდე ირაკლი კობახიძემ განაცხადა, ამ ორ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით არსებობს სხვადასხვა ინიციატივები, მათ შორის ეს ინიციატივები მომზადებულია როგორც საკანონმდებლო ორგანოში, ასევე საკუთარი ინიციატივები აქვს სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლებსაც. შეხვედრის დაწყებამდე ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ ის იმედოვნებს, რომ საბოლოო ჯამში ამ სამუშაო შეხვედრის შემდეგ უკვე მხარეები შეჯერდებიან ერთიან პოზიციაზე და როგორც დისციპლინურ სამართალწარმოების ნაწილზე, ასევე საქმეთა გადატვირთულობის ნაწილთან დაკავშირებით მომზადდება ერთიანი დოკუმენტები, რომელიც უკვე საბოლოო ჯამში აისახება რეფორმის ფარგლებში. ერთ-ერთი მთავარი საკითხი არის დისციპლინური სამართალწარმოება, სადაც უფრო წინ ვართ წასული, კონკრეტული კანონპროექტები არის მომზადებული ამ ნაწილში და ასევე გთავაზობთ, რომ დღეს განვიხილოთ სასამართლოს გადატვირთულობის პრობლემა. აქ არის რამდენიმე წინადადება შენიშნა გამოთქმული ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ შემოგთავაზებთ პრეზენტაციებს, როგორც ერთ ისე მეორე საკითხზე და შემდეგ დეტალურად განვიხილოთ თითოეული საკითხი. გადატვირთულობის საკითხს რომ ჩვენ გვჭირდება სისტემური გამოკვლევა. რამდენად რეალურია ეს პრობლემა? სად არის ეს პრობლემა? თავარი ინიციატივა, რომელიც მოდის სასამართლოების მხრიდან, არის ის, რომ ახლა დანიშნული გამოუცდელი მოსამართლეები ჩვენ უნდა დავტვირთოთ სრული დატვირთვით, რაც მიუღებელია და რაც წარმოადგენს საშუალებას, რომ ისინიც გახდნენ დისციპლინური დევნის ობიექტები მალევე. ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება ის, რომ საქართველოს უნდა აყავდეს მოსამართლეთა ის რაოდენობა, რომელიც შეძლებს რომ აწიოს ამ რაოდენობის საქმე. ამისთვის საუცილებელია, რომ ჩვენ შევთანხმდეთ ის რამეს, რომ უცხოელი ქვეყნის გამოცდილება მოსახლეობის მიხედვით გადავთვალოთ, თქვათ, რამდენი მოსახლეობა არის საქართველოში და რამდენი მოსამართლე ჭირდება. ეს არის ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი სასამართლო რეფორმის საკითხებში, რომელსაც პარლამენტის თავმჯდომარე უძღვება ყველა დონორ ორგანიზაციასთან ერთად და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამით სასამართლო რეფორმის სტადიები საბოლოოდ დასრულდება, რომ არ შეიძლება სასამართლო რეფორმა იყოს მუდმივად რეფორმირების სტადიაში. შეხვედრა უკვე 3 საათზე მეტია მიმდინარეობს და როგორც უკვე გითხარით, ამ შეხვედრაზე ორ ძირითად საკითხს განიხილავენ. ეს არის დისციპლინური სამართალწარმოება და საქმეთა გადატვირთულობა, რაც შეეხება სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღის ფარგლებში განსახორციელებელ სხვა ცვლილებებს და სხვა საკითხებს. ამ საკითხებთან დაკავშირებით, როგორც შეხვედრის დაწყებამდე თქვა ირაკლი კობახიძემ და გაიმართება ასევე უახლოეს დღეებში მსგავსი ტიპის სამუშაო შეხვედრაც. მადლობთ თამარ ციკლაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახალი სამშვიდობო ინიციატივის პრაქტიკულ ნაწილზე სახელმწიფო კომისია მთავრობის ადმინისტრაციაში იმსჯელა. ქეთევან ციხელაშვილმა სამინისტროების წარმომადგენლებთან ერთად სრულებათა პაკეტის იმპლემენტაციის გზები განიხილა. თუ როდის დაიწყება პროექტის ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ განხორციელება, ბადების დასახელება ჯერ ჭირს, რადგან მინისტრის თქმით, ტემპები საპარლამენტო განხილვაზე იქნება დამოკიდებული. მისივე ინფორმაციით, საკომიტეტო მოსვენების გრაფიკი პარლამენტში უახლოეს ბიუროს სხდომაზე განისაზღვრება. არსებობს რაციონალური ინტერესი, ჩვენი საერთო ამოცანაა, რომ ბევრი საკითხის გადაჭრა ჩვენ შევძლოთ პოლიტიზირების გარეშეც, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სამწუხაროდ პრაქტიკაში სწორედ ასეთი დამოკიდებულება უშლის ხელს ადამიანების კეთილდღეობაზე მიმართული ბევრი კარგი ინიციატივის განხორციელებას. ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდ დროს წაიღებს ინფრასტრუქტურული ნაწილის ესე ვთქვათ განხორციელება, ამიტომ ეს დამოკიდებულია უწყებებთან მუშაობაზეც. ჩვენ სავარაუდოდ შეიძლება ჩვენი ვარაუდით 3-4 თვე გასტანოს, ესე ვთქვათ, ყველაზე მაქსიმალური ვადა.
უმრავლესობის შეხვედრა სავარაუდოდ მომავალ კვირაში გაიმართება. მწვავე განცხადებები მმართველ გუშინ დღეს კიდევ გაგრძელდა. დავით ჭიჭინაძემ პარლამენტის თავმჯდომარე გააკრიტიკა და განაცხადა, რომ მან ფილარმონიაში გამართულ შეხვედრაზე საზოგადოების კითხვებს თავი არიდა. არსებულ მდგომარეობას ოპტიმისტურად უყურებს ქართული ოცნების წევრთა ნაწილი. ზვიად კვაჭანტირაძე მიიჩნევს, რომ უმრავლესობის დაშლის საფრთხე არ არსებობს. მისი თქმით, შეხვედრა მაშინ შედგება, როდესაც მივლინებაში მყოფი პარტიის ყველა წევრი თბილისში დაბრუნდება. სუსტ ადამიანებს ჭირდებათ ხოლმე რაღაც განსაკუთრებით ქაღალდებით გამაგრება, თორე ადამიანს გააჩნია სიტყვა და გააჩნია თავისი შინაგანი ენერგია. ფილარმონიიდან როდესაც ადამიანი გარბის კითხვებიდან გამომდინარე, რა ვქნათ, საზოგადოებასაც აუგრძალოთ კითხვების დასმა. ჩვენ 2 დღეა ვიძახით, რომ განცხადებები არ ვაკეთოთ და მე ვუსმენ, რომ ამძაფრებენ და ანძაფრებენ და იძახიან დისციპლინას და დისციპლინა, აი მე ესე მიმაჩნია, რომ დისციპლინა არის, რომ იმ ადამიანებს, რომელსაც გააჩნდა მის მიმართ კითხვები, მან მიაყენა შეურაცხყოფა, მიატოვა თავის თანაგუნდელების სცენაზე და წავიდა. მე მომავალს უყურებ ოპტიმისტურად, ამას გეტყვით გულწრფელად, არანაირ საშიშროებას იმისა, რომ უმრავლესობა დაიშლება, ან ეს შეაზანზარებს, ასე ვთქვათ, ხელისუფლების სტაბილურობას მე ნამდვილად ვერ ხედავ, არითმეტიკულადაც კი წარმოუდგენელია 116 უმრავლესობა იქამდე მივიდეს, რომ იგი დაიშალოს, დაშლა არის თქვენ მოგესალმებათ, თუ მისი რაოდენობა შემცირდება 316-ზე ქვევით. შეურაცხყოფელი განცხადებები არის მიუღებელი, პირდაპირ გითხრათ, ნებისმიერი ადამიანის მხრიდან, განსაკუთრებით უმრავლესობის ფარგლებში, ამიტომ ამას არანაირი ქსევის წესები არ ჭირდება, ეს არის უბრალოდ დაუწერელადაც მიუღებელი. ხო, ამას დაწერა არ ჭირდება, მაგრამ თუ გაიწერება გარკვეული წესდებასავით, თუ როგორ უნდა იმოქმედოს, ვთქვათ, კონკრეტულ საკითხებთან, სადაც 100 სხვადასხვაობა არსებობს უმრავლესობა, ეს იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ უფრო მკაფიო წარმოდგენა გვექნება ამ საკითხთან. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის ყველა მნიშვნელოვანი სიახლის ნახვა 1 TV-ზე შეგიძლიათ. მაშინ როცა